საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ხდომათა დარბაში ინოვაციებისა და მაღალი ტექნოლოგიების ცენტრის ხდომა გაიმართა. მომხსენებლებმა განიხილეს აგრობიოლოგიური მეცნიერებისა და ტექნოლოგიის კომერციალიზაციის საკითხები. აღნიშნულ საკითხებზე და საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების თანამედროვე მდგომარეობაზე მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტმა ალექსანდრე დიდებულიძემ და საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსმა თინათინ სადუნიშვილმა მოხსენებები წარადგინეს. ღონისძიებას საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტი როინ მეტრეველი და მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსები ესწრებოდნენ. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ინოვაციების ცენტრის, რომელიც უკვე 10 წელია მუშაობს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში და 100-ზე მეტი მოხსენება მოისმინა ამ დროს წამყვანი მეცნიერების, პრაქტიკოსების და ახალგაზრდა მეცნიერების. დღევანდელი ჩვენი სტონა ეძღვნება გამოყენებით აგრობიომეცნიერებების კომერციალიზაციას, რადგანაც მეცნიერება ცალკე აღებული არ შეიძლება განვიხილოთ, ის უნდა მჭიდროდ განვიხილოთ კავშირში ეკონომიკასთან და აი ამას ეძღვნება სწორედ ამ ცენტრის მუშაობა. როდესაც ამბობენ, რომ აი სოფლის მეურნეობაში რა წარმატება აქვს მთავრობას ბოლო 10 წლის განმავლობაში, ჩემი პასუხი ძალიან მოკლეა. საერთოდ მეცნიერები მუშაობთ, ყოველთვის ცდილობთ ციფრებთან ვიმუშაოთ. და ძალიან კარგი მახასიათებელია, რომ საქართველო ხდება აგრარული პროდუქციის ნეტო ექსპორტიორი. რას ნიშნავს, რომ აგრარული ექსპორტი საქართველოდან აღემატებოდეს უნდა იმპორტს. 12 წელს ეს კოეფიციენტი იყო 0.45. ეხლა არის 0.85. ხუთი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სულ ცოტა ხანში საქართველო ჩადგება იმ მცირე რაოდენობის ქვეყანათა რიგში, როგორც ბრაზილია, ახალი ზელანდია, ავსტრალია, ესე იგი ნიდერლანდები, რომლებსაც გაცილებით მეტი გააქვთ, ვიდრე შემოვარდნენ. ბიოტექნოლოგია ეს ცოცხალი ორგანიზმები სხვადასხვა ბიოპროცესების წარმართვა გახლავთ, რომლის მიზანია ადამიანის საჭიროებისათვის მნიშვნელოვანი პროდუქტების წარმოება თუ პროცესების წარმართვა. ბიოტექნოლოგია აღიარებულია, ასე ვთქვათ, 21 საუკუნის უმნიშვნელოვანეს ტექნოლოგიად. ბიოტექნოლოგიის საშუალებით შესაძლებელია ადამიანის ცხოვრების დონის გაუმჯობესება მნიშვნელოვნად. მას აქვს ეროვნული მნიშვნელობა ასევე, იმიტომ რომ ქვეყნის ეროვნული რესურსების რეალიზება შეიძლება ამ ტექნოლოგიებით სასარგებლო პროდუქტების მისაღებად.